ხათუნახაბული ენდა ფემინსტრემი წარმოგიდგენ თორშაბათის პოდკასტ ვიზუალური ხელოვნების შესახებ. ქართლის დედის ქანდაკება და მისი კრიტიკა. ქართველი პერფორმერების ჯგუფმა, რომელიც ცნობილია სახელით ბულიონი, 2009 წლის ოქტომბერში ქართლის დედის დაბადების დღე აღნიშნა. ეს იყო ინსტალაცია პერფორმანსი საგამოფენო პროექტის ფარგლებში ბეთლემის მიკრორაიონი. ეს პროექტი პოლონელმა კურატორმა იოანა ვარშამ თავისი ინიციატივით განახორციელა თბილისის ისტორიულ უბანში. პერფორმერებმა მონუმენტის სიახლოვეს ტრადიციული ქართული სუფრა გაშალეს, რომელსაც ასევე ტრადიციული თამადა ჰყავდა. მოიწვიეს სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რომელთაც ესაუბრებოდნენ ქართლის დედისა და მისი ანალოგების შესახებ, რომლებიც დაიდგა ყოფილი საბჭოთა ქვეყნების სხვა ქალაქებში. პატრიოტი ქალის მონუმენტური ქანდაკება, რომელიც იდეოლოგიური სისტემისთვის სახასიათო სახელოვნებო სტილის, სოციალისტური რეალიზმის გამომხატველ სახეებს შორის ერთ-ერთი მთავარი იყო იმ დროისათვის, დაიდგა რუსეთში, უკრაინაში, სომხეთში და გამოსახავდა არსებულ კულტურაში ქალის იდენტობის პლაკატურ ილუსტრაციას. როგორი იყო ქალი ამ იდეოლოგიის მიხედვით? ის იყო ძლიერი, მებრძოლი, ფიზიკურად ჯანმრთელი, თავგანწირული, მზადყოფი მსხვერპლის გაღებისთვის და ეს მსხვერპლი გულისხმობდა სამშობლოს გამარჯვებისათვის შვილის გაწირვასაც. ელგუ ჯამაშუკელის მიერ შესრულებული ქანდაკება 1958 წელს დაიდგა ქალაქის მთავარი ისტორიული ციტადელის სიახლოვეს და ეროვნული ღირებულებების აღმნიშვნელი საკრალური სივრცის ნაწილი გახდა. საბჭოთა ათეისტური სახელმწიფოს პირობებში იდეოლოგიურმა ხელოვნებამ ერთგვარად შეითავსა საკულტო განზომილებაც და რელიგიური ხატების მნიშვნელობას მიუახლოვდა. ძეგლი საბჭოთა ისტორიის კონტექსტში აუცილებლად იდეალიზირებული სიმბოლოა. იქნება ეს ისტორიული პერსონაჟი თუ მოქალაქის ან მოვლენის განზოგადებული სახე. ხოლო ამგვარი ძეგლის გაკრიტიკება პირდაპირ ნიშნავდა ამ პათოსით აღსავს ღირებულების კრიტიკას, რომლებთანაც ის ასოცირდებოდა. ზოგადად იდეოლოგიურ ხელოვნებას ხშირად აიგივებენ რელიგიურ სიწმინდეებთან, რომლის კრიტიკული შეფასება ტაბუირებულია და პირდაპირ მკრეხელობასთანაა გაიგივებული. ამგვარი რეაქციების გახმაურებულ მაგალითები დეტალურად განიხილა ადგილობრივმა მედიამ მისთვის სახასიათო რეიტინგულ თემებად აქცია. მაგალითად, ზურა ჭიაბერაშვილის მიერ ერთ წერილში გამოთქმული ინტერპრეტაცია, სადაც ქართლის დედის იკონოგრაფია ფროიდიანულ სტილში იყო განხილული. ფიალა ვაგინის სიმბოლო იყო, ხმალი კიდევ ფალიკური მნიშვნელობისა. 1990-იანების სახასიათო სახელოვნებო პროცესებმა, სადაც პოსტმოდერნისტული პრაქტიკები ნელ-ნელა იჩენდა თავს, მოიტანა საჯაროდ გამოთქმული კრიტიკული მოსაზრებების პირველი პრეცედენტები, რომლებიც ტოტალიტარული ცენზურისაგან გათავისუფლების სურვილს აჩვენებდა და ზოგჯერ ტაბუების გრევის ამსახველ ეპატარსაც წარმოადგენდა. რეაქტიული კლუბის პოეზიაში გაჩნდა ქართლის დედის სახის პოპარტისტულ გამოსახულებად თარგმნის ვერსია. ქართლის დედას ცინკის ძუძუები აქვს. მოგვიანებით კი გიორგი მაისურაძის ფილოსოფიურ ინტერპრეტაციაში ქართლის დედის მითოლოგემა საბჭოთა რეალობის ტრაფარეტულსა და კიჩურ სიმბოლოდ აქცია. ავტორი აქცენტს აკეთებს იმ შინაარსზე, რომელიც ორმაგ სტანდარტად გამოიყურება. აქ ქალის ფიგურის მნიშვნელობა წინ არის წამოწეული, მაგრამ ის არ ნიშნავს ქალის ემანსიპაციას. მისი მთავარი ფუნქცია კვლავ რეპროდუქციაა და ამჯერად მან გმირი უნდა გაუზარდოს მამულს იმ პირობებში, როცა ეს მამული გასაჭირშია და მას ცოცხალი მოქმედი გმირები არ ჰყავს. არ არის ის მამა, რომელმაც მეომარი უნდა აღზარდოს და ამ შემთხვევაში გმირის აღზრდა მხოლოდ დედის ფუნქცია, მისი მოვალეობა ხდება. ეს მოცემულობა ქართლის დედაში აერთიანებს დედისა და მამის ფუნქციებს და ის ერთგვარ ანდროგინულ არსებად იქცევა. თუმცა საბჭოთა რეალობა მის გენდერული იდენტობის გაცნობიერების სივრცეს საერთოდ არ უტოლებდა. ქართლის დედის ქანდაკება ტურისტული მარშრუტის აუცილებელი პუნქტია და საინფორმაციო გზამკვლევებში ის მოხსენიებულია როგორც თბილისის სიმბოლო. ქალის გამოსახულება, რომელიც ეროვნული ხასიათის მთავარ გზავნილს აჩვენებს. სტუმართ მოყარია, მაგრამ შეუძლია მტერთან გამკლავება. რა თქმა უნდა, განსხვავდება არტისტული ინტერპრეტაციები, რომლის ერთი მაგალითი დასაწყისში ახსენე ჯგუფი ბულიონის პერფორმანსი, რომელიც ტრადიციულ კულტურული კლიშეების გადაკვეთაზე აჩვენებს მითისა და რეალობის კონტრასტს. ტრადიციულ სუფრაზე განსაკუთრებული
ფემინისტური ეპითეტებით ამკობენ ქალებს, რომელთაც რეალურ ცხოვრებაში საპირისპიროდ ექცევიან. ბულიანის პერფორმანსში მითოლოგიური სახე და მითოშემოქმედების ველი ტრადიციული სუფრის სახით მინიშნებას აკეთებდა იმ სოციალურ-კულტურულ პრობლემატიკაზე, რაც ამ მითების მიღმაა და რაზეც საზოგადოების ნაწილი არ რეფლექსირებს. Უფრო რადიკალურია მწერლის ტორესა მოსის პოზიცია ქანდაკების როგორც მხატვრული ფორმის მიმართ, რომელიც ერთ-ერთ ინტერვიუში ამგვარად მსჯელობს. Ამ ძეგლის მიხედვით მამის როლი შვილის აღზრდაში ფაქტობრივად ნულია. Რადიკალურად უარყოფითი დამოკიდებულება მაქვს საბჭოთა ხელოვნების მიმართ, რადგან მივიჩნევ, რომ შეუძლებელია ხელოვნება არსებობდეს ისეთ სივრცეში, როგორიც საბჭოთა კავშირი იყო. Მით უმეტეს ხელოვნების ისეთი რთული ფორმა, როგორიცაა ქანდაკება, რომლის ტრადიციაც ქართველებს არ გქონია, თუ არ ჩავთვლით ბარელიეფებს ან ჩუქურთმებს. ხელოვნება საბჭოთა კავშირში მაინც არსებობდა, ყოველ შემთხვევაში არსებობდა ხელოვნების ძალიან სპეციფიური და მკაფიოდ გამოხატული ფორმა. Კარგია, რომ ქართლის დედაც არ შეეწირა პოსტსაბჭოთა ქაოსის პირველ წლებისათვის სახასიათო შურისძიება სიმბოლოებზე, როცა ქვეყნის ისტორიაზე მეტყველი ფორმა განადგურდა. ისტორიის გააზრების გარეშე. Ის არის არტეფაქტი, რომელიც საკმაოდ დიდ ინფორმაციას ატარებს და სხვადასხვა კონტექსტებთან ურთიერთობაში საინტერესო ამბებსაც ყვება. Პირველ რიგში იმ საზოგადოებაზე, რომელმაც აღიარა მისი მხატვრული მნიშვნელობა ან უარყო იგი.